ერთ პარტიასაც ვერ გავუგებ. ვერას დროს. მობავალთაობის იმედი მაქვს, სხვისი არავის. აი ხლა თვითმმართველობის არჩევნები რომ მოდის, როგორ ფიქრობთ? მობავალთაობა თუ ვინმე გამოჩნდება, მივჩნევ ხა დაბათ არც არ მაძლევს. მაგალითად აი ლელოსთან რა პრეტენზიები გაქვთ? თვითონ მაგას შეეკითხე ხაზარაძეს გეტყვისას. რაფას ვერ მივჩნევ, ვერავის. მობავალთაობას კი ბატონო, თქვენ იყავით ხეში და თქვენ მოგცემთ. კი ბატონო. ხუთსულიან ოჯახში ხუთივე მოგცემთ ხმას. ამ არჩევნებზე მიხვალთ ახლა თვითმმართველობის არჩევნები რა? აზრი არ აქვს მისვას აბათ. ეს ის მოვლე თავის ფიქრობ, მობავალთაობა თქვენზე არაფერს არ ფიქრობ. ფიქრობე? ხაბეჭით პასუხი ახლა. თუ ფიქრობენ მითხარი, კაი ეგ მინდა მეცე, მაგრამ ხაჩერებული ხარ. არაფერს არ მეუბნებით. ფიქრობთ რომ უნდა მიიღონ მონაწილეობა? კი, უნდა მიიღონ. ძლიერი საქართველო ველო. კი. დადებითად ვარ ძალიან გაწყობილი. ბევრგან ვიყავი იქით-აქით, მაგრამ რატომღაც აქ ამ პარტიაზე შევჩერდე. რატომ? რაც ხედავ ისეთ ხალხს, რომ აზრი აქვს, რომ მოვიდნენ. ეხლა ისინი ფიქრობენ მიიღონ თუ არა მონაწილეობა. პარტიების დიდმა ნაწილმა ბოიკოტს დაუჭირა მხარი. ამაზე რას ფიქრობთ? არა, მე მგონი ყველა წამოვა მონაწილეობაზე. თქვენ ისურვებდით რომ კი. მამუკა ხაზარაძის კოალიცია გავიდეს. გავიდეს, კი. და რატომ აი რაში ხედავთ აზრს? რაბჭება და კონდეს რა, ყველაფერს რო საეჭოთ უყუროთ, არ გამოვა საქმე. როდემდე ვიყოთ ესე? აი, როდემდე ვიყოთ, ხო წერტილი უნდა დაესვას ყველაფერს. რატო აქვთ გადაწყვეტილი? რა ვიცი, დიდი ალბათობით ალბათ გადაწყვეტილი აქვთ არჩევნებში მონაწილეობის მიღება და ნუ ყველაფერი ამის ფონზე რაც ხდება, მით უმეტეს დღეს გავიგე რომ დამკვირვებლები არ იქნებიან მოწვეული. როგორც იყო წინა არჩევნებში, როგორც უნდათ ისე დაიწერეს ახლა ისე იქნება და უფრო უარესი და სხვა გზა რა არის? ბოიკოტი ერთადერთი. საერთო რა თქმა უნდა. სხვანაირი, რა ვიცი. აზრი არ აქვს. ვარ დაზარალებული ბაზარი რო დაიწვა, ძალიან მინიმუმი მივიღე მე მაგალითად მერიიდან. ხო და ხაზარაძემ კიდე ძალიან ვთხოვ ხაზარაძეს რო ადგილი მოგცეს, რო რამე დაგვასაქმოს, რო უკვე ამაზე ვარ დამოკიდებული მთელი ოჯახი. გვითხრეს ტელევიზორით და ხო გამოვიდნენ, რო მოგცემენ ადგილებს და აგვიშენებენ და შეგვიყვანენ. და მაგას ვთხოვთ ხაზარაძეს რომ ყურადღება მოგვაქციოს. თქვენი აზრით მას შეუძლია ამის კი შეუძლიან ძალიან მაგაზია დამოკიდებული მაგისი ადგილია და შეუძლიან რომ გააკეთოს ესეთი რამე რომ ჩვენ პატივი გვცეს მაგით მოგვეხმარონ და მოგცენ ადგილები. რა აზრს ხედავს თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობაში იმ პირობებში, როცა არც ერთი ინსტიტუტი არ შეიძლება ჩაითვალოს დამოუკიდებლად. და ხომ არ იბრძვის ოპოზიციაში პირველობისთვის და არა ოცნების დამარცხებისთვის. აქამდე ხო ნაცები იყვნენ პირველები და ეხლა ვეღარ იქნებიან, იმიტომ რომ აღარც ამისი რესურსი აქვს და არც აპირებენ მონაწილეობას. ლელოს ამ პირობებში შეუძლია რომ უფრო მეტი აიღოს. და ჩემი აზრით ეს აქვს ინტერესი, რომ პირველი, ანუ პროცენტული მაჩვენებლით, მხარდაჭერით პირველი გამოჩნდეს იმ 4 ან მეტ ოპოზიციურ პარტიას შორის. ურჩევნია რომ იყოს ოპოზიციაში პირველი და თქვათ ცვლილება დღევანდელი ხელისუფლების გადაავადოს. თქვენ პირადად ფიქრობთ რომ ოპოზიციამ არ უნდა მიიღოს მონაწილეობა? ამ პირობებში არა. მარტო თვითმმართველობის არჩევნები თუ იქნება, არა, შეიძლება იყოს საპარლამენტოსთან ერთად ან მანამდე წინ უსწრებდეს და მე როგორც მივხვდი, ოპოზიცია მაგაზე იყო შეთანხმებული 26 მაისს ყოველ შემთხვევაში ეგ გამოცხადდა, მაგრამ როგორც ჩანს, ირღვევა შეთანხმება. ოპოზიციამ უნდა მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა თვითმმართველობის. აი რატომ, როგორ ფიქრობთ? იმიტომ რომ თავისი აზრი უნდა გამოხატოს და ის ხმები, რომელიც აუცი მაინც მოლაპარაკეთ არ მინდა. მაგრამ ფიქრობთ რომ უნდა მიიღოს? თვითმმართველობის არჩევნებში უნდა მიიღოს ოპოზიციამ მონაწილეობა თქვენი აზრით? აი ხლა მოდის არჩევნები. უნდა მიიღოს, აბარა. თუ ქართველია, უნდა მიიღოს, თუ არა და სადაც უნდა იყოს. და არ გააყალბებენ თქვენი აზრით? კარგი რა. სალომე არ იძახდნენ, რომ არ შეიძლება აპარატით გაყალბებაო? არ იძახდნენ ეგენი? კარგი რა. ჩვენი შეკითხვა ლელოს რომ დაიწყო აქციები იყო ესეთი დათქმა რომ არ შევდიოდით მუნიციპალურ არჩევნებში
ეხლა რა მოხდა რატო ვაპირებთ რატო შევცვალეთ აზრი რატო ჩვენ ცოტა ვიბნევით ასეთი არა სტანდარტულ სიტუაციებში ვამბობთ ერთს ვაკეთებთ მეორეს და არჩევნები პროცესი არჩევნების დღეს მარტო არ წყდება. აქ აქვს მნიშვნელობა წინასაარჩევნო გარემოს, არჩევნების დაცულობას, ფარულობას და ბევრ კომპონენტს, ხო? რატო აქ დაუშვათ ლელოს იმისი განცდა, რომ ეს ამ არჩევნებში მონაწილეობის აზრს რაში ხედავს? აი ეს მაინტერესებს. რა ვიცი, მე ღალატად აღვიქვა ამ პროცესის. მეორე ნაწილში ბოიკოტს ასახელებენ როგორც დანებებას. დანებებას რა კუთხით? ბოიკოტს, ანუ ისედაც წაგებულ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას რა აზრი აქვს? ბრძოლის გარეშე არ უნდა დავნებდეთო და ეს ბრძოლის ერთ-ერთ გზად მიაჩნიათ. საბოლოო გადაწყვეტილება როგორც ვთქვით არ მიუღიათ ჯერ. ხო და ძალიან კარგი იქნება თუ ალბათ ბოიკოტირების გზას გააგრძელებენ. დიდი ხანია ხო რაღაც პარტიები ხვდებიან კაბინეტებში და აქ არ არიან ფაქტია. რაკმედით ნაბიჯებია და სიტყვების მიღმა კიდე რა შედეგებზე გავიდნენ ამდენი ხნის განმავლობაში 200 წელში. გასაგებდნენ ოცნების მაღალჩინოსნები. ხო, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი როლია მაგ ნაწილშიც ხალხის, ვინც აქ 200 დღეა დგანან, ყველა განცხადება რომ უყურებ ხოლმე და ხა ვუსმენ, იწყება იმით, რომ აი ქართველი ხალხი დგას ევროპული მომავლისთვის და ამდენი ხანი მიმდინარეობს ეს უწყვეტი პროტესტი. ჩემი შეფასებით ასე ჩანდა ყოველ შემთხვევაში, რომ ისინი არაფერს არ აკეთებდნენ ამ საპროტესტო მოძრაობის გაძლიერებისთვის. ამ არჩევნებზე, როცა დამკვირვებლები უბრალოდ ბუტაფორის როლს შეასრულებენ და სადამკვირვებლო მისიები არ იქნებიან წარმოდგენილნი, ასევე ოპოზიციის ნაწილი არ იღებს მონაწილეობას, როგორ აპირებენ, ასე როგორც თვითონ ამბობენ, ქალაქის გამოგლეჯას ოცნებისთვის. და კიდევ მაინტერესებს, თუ გააყალბებს მთავრობა არჩევნებს, მაშინ რა გეგმა აქვთ? აი ეს ორი კითხვა მაქვს მხოლოდ. მე ვიყავ ლელოს ამომრჩეველი და მინდა ვთქვა, რომ ძალიან იმედგაცრუებული და ფრუსტრირებული ვარ, რა თქმა უნდა, მათ ხმას აღარ მივცემ. ეხლა ვიწყებთ დებატების გადაცემას და მათ მოვიწვიეთ და ეს პასუხი გაგვცეს, რომ ჯერ პოზიცია არ გვაქვს ჩამოყალიბებულიო. მე ერთ კვირაში გითხრეს, რომ რაღაცები შეიცვალა, მაგრამ არ მოვალთო, იმიტომ რომ 5009-იან პოდკასტებში არ დავდივართო. გითხრეს გადაცემაზე, რომელიც ჯერ არ დადებულა, ანუ პირველ გადაცემაზე ვეძახდით. და მაინტერესებს ეს დისკუსიის გახსნა სად უნდა მოხდეს? ანუ როგორ იხსნება დისკუსია? ჯერ ერთი დისკუსიები ესე პარტიები ესე ლაგდებიან, რომ ეგრევე გარეთ გამოაქვთ თემა და მოდი დავილაპარაკოთ, თუ შეიძლება არსებობდეს რაღაც პლატფორმა, სადაც ჯერ განიხილება, გადაწყდება და ხალხში მერე გამოიტანენ. ხო განწირულია თემა, რომელიც საზოგადოებაში ფართოდ განსახილველად გამოგაქვს, რამე შეთანხმება ამით მიაღწიო. და მაინტერესებს დისკუსიის გახსნა, რომელიც მათი ინიციატივა იყო თან ახლა, ანუ ძალიან მოკლე პერიოდი რო არჩევნებამდე, სად იხსნება ეს დისკუსიები? მარტო ეთერებში ისინი ცალკე, ესენი ცალკე, თუ ერთად დაჯდომით და აი ცოტა ის ხო არ არის მე რაღაც ტყუილი და ფარსი, რომ დისკუსია უნდა გავხსნათ, იმიტომ რომ როცა საქმეზე დგება, ეს დისკუსიები არ იხსნება. როგორ უნდა უთხრა ადამიანებს, რომ წავიდნენ და ხმა მისცენ, ანუ რისთვის უნდა მივიდე მე პირადად, რისთვის უნდა მივიდე. ანუ რომ ხმას რომ შემოვხაზავ, იმას რამე ფასი ექნება? ანუ ვიღაცა კოცების ვიღაცა მიგზავნილი ტიტუშკა რო ჩააგდებს 50 ხმას და ამისთვის მე უნდა წავიდე? თუ დამკვირვებლები არ იქნებიან, თუ რომელი დამკვირვებელიც იქნება, იმას დაკვირვების უფლება არ ექნება, თუ რაღაცა თუ ეუთო და ოდირს წინასწარ ვეუბნებით, რომ არ დააკვირდეთ, არ არის აქ დასაკვირვებელი, არაფერი არ გჭირდება. მე ანუ ეს ყველაფერი თუ შეიცვლება და კოდექსი თუ შეიცვლება და რაღაცა სასწაული თუ მოხდება, თუ ადამიანებს გამოუშვებენ ციხიდან, მაშინ კი დავწმუნდები და წავალ ალბათ. ანუ წინა პირობებით შეიძლება იყოს მისაღები თვითმმართველობის არჩევნებზე გასვლა? რასაც ვითხოვთ აქ თუ რა დაკმაყოფილდება, რავი, რატო არა არჩევნებია რა. თუ მართლა არჩევნები ჩატარდება რეალური, გამოვაჩენთ, რომ კოცებს არ აქვთ ხარდაჭერა, რაც მე დარწმუნებული ვარ ამაში. კიდე იმას დავამატებ, რომ აი რო დაიჭირონ მამუკა ხაზარაძე ან ბადრი ჯაფარიძე
მაინც მიიღებენ მონაწილეობას არჩევნებში და რო არ დაიჭირონ. ეხლა ხო არიან ზურა ჯაფარიძე, ნიკა მაილია, ნიკა გვარამია დაჭერილები. ანუ ეს არაფერი არ არის. ვიღაცა ალეკო ელისაშვილი რო დაიჭირონ მისთანაც ან ის თავისუფლების მოედანის ვინმე ყოფილი ლიდერი რო დაიჭირონ ან წევრი, მაინც მიიღებენ მონაწილეობას. ანუ რაზე გადის ეს? როგორ შეიძლება შენი კაცი ეს გვერდით რო გედგა, იმას დაიჭერენ და შენ არჩევნებზე მიდიხარ ასე და რა არის და ის ხალხი რო არიან დაჭერილი, ვინც ჩვენთან ერთად იბრძოდნენ 50 კაცზე მეტი, ისინი არ შედიან ამაში, ანუ აი სად გადის ეს ხაზი რა? მაგას მე ყოველთვის მაგის მომხრე ვიყავი, რაღაც დიდი ერთიანობა ყოფილიყო და ჩემთვის რეალური განსხვავება არ არსებობს ამ პოლიტიკოსებს შორის და 10 იმ ადამიანებს შორის. ყველა ეს რაღაც ცალკე მებრძოლები ვართ და ძალიან გაუგებარია.